გუდაურში სეზონი გაიხსნა კურორტის სავიბილეო თარიღსაც აღნიშნავს. სეზონი ოფიციალურად რამდენიმე წუთის წინ პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბახტაძემ გახსნა. ბატონო პრემიერ-მინისტრო, ბატონო ეკონომიკის მინისტრო, დიდი მადლობა მობრძანებისთვის. დიდი მადლობა მობრძანებისთვის, პატივცემულო სტუმრებო. ამ ულამაზეს დღეს გუდაურის 30 წლის იუბილეს გახსნასთან დაკავშირებით დიდი მადლობა მინდა გითხრათ სულ ყველა ჩამოსულ სტუმრებს და მინდა მოგილოცოთ დღევანდელი დღე. სცენაზე მინდა ვთხოვო საქართველოს პრემიერ-მინისტრს ბატონ მამუკა ბახტაძეს. დღამშვიდობის მეგობრებო, ყველას გილოცავთ გუდაურში ახალი სეზონის გახსნას. გუდაური ახალ სეზონს ხვდება ძალიან ბევრი სიახლით, დარწმუნებული ვარ წევანდელი წელი იქნება განსაკუთრებული ჩვენი ტურისტებისთვის და მართლაც რომ დაუვიწყარი. გუდაური ახალ სეზონს ხვდება 6 ახალი საბაგირო გზით, მათ შორის მოხდა 2 ძველი გზის რეაბილიტაციაც. სასიხარულოა რომ ამ 6 ახალი საბაგიროდან 3 არის გუდაური კობის მონაკვეთზე, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ სწორედ კობი, გუდაური და სტეფანწმინდა ჩვენ განავითაროთ ერთ კლასტერში. ეს პროექტები ჩვენ ახლა საშუალებას მოგცემს, რომ დაახლოებით 4-ჯერ გავზარდოთ გამტარუნარიანობა გუდაურში, რაც ნიშნავს, რომ გუდაურში ტურისტებისთვის იქნება განსაკუთრებით კომფორტული გარემო და აღარ გვექნება ის რიგები, რომელიც ყველას გვაწუხებდა წინა წლებში. ამასთან ერთად მიმდინარეობს სხვა ინფრასტრუქტურული პროექტებიც, უკვე თითქმის სრულდება წყლის რეზერვუარის პროექტი. იცით, რომ ჩვენ გუდაურში უკვე დავიწყეთ და დიდ ნაწილში უკვე დამონტაჟებულია ხელოვნური გათოვლიანების ინფრასტრუქტურა. ჩვენ გსურს, რომ გუდაური იყოს სოფლიო მნიშვნელობის კურორტი და რა თქმა უნდა, ამისთვის საჭიროა, რომ ხელოვნური გათოვლიანების სისტემა მუშაობდეს და ფუნქციონირებდეს გამართულად. აქვე ჩვენ გავითვალისწინეთ წარსული წლების გამოცდილებაც. წელს მოხდა ჩვენს პატრულში დასაქმებული ჩვენი მოქალაქეების ტრენინგი და ყველგან საქართველოს ზამთრის კურორტებზე, გუდაურში, ბაკურიანში, ზემო აჭარაშიც და სვანეთშიც ყავს ახლად ეკიპირებული პატრულის შემადგენლობა 82 ადამიანი და მათაც მინდა განსაკუთრებით მივესალმო და მადლობა გადაუხადო. წელს ჩვენ აღნიშნავთ გუდაურის კურორტ შეუსრულდა 30 წელი, როგორც მოგეხსენებათ, და ჩვენი ამოცანა გახლავთ სწორედ ის, რომ როგორც 30 წლის უკან, როდესაც დაიწყო ამ კურორტის განვითარება და მთავარი გზავნილი იყო ის, რომ საქართველოს ზამთრის კურორტები უნდა ყოფილიყო საუკეთესო მსოფლიოში. ჩვენ ღირსეულად უნდა გავაგრძელოთ ეს ამ გზავნილის რეალურ ცხოვრებაში განხორციელება და დარწმუნებული ვარ მსგავსი ინფრასტრუქტურული პროექტების მეშვეობით საქართველო მართლაც დაიმკვიდრებს სოფლიო რუკაზე ადგილს, როგორც ყველაზე წარმატებული ზამთრის კურორტების ადგილი. კიდევ ერთხელ მსურს განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო ყველას, ვინც იყო ჩართული ამ პროექტებში. განსაკუთრებული მადლობა კომპანია Doppelmayr-ს და სხვა კომპანიებს, რომლებმაც უმოკლეს ვადაში შეძლეს აღნიშნული პროექტების რეალიზაცია. ყველას გილოცავთ ახალი სეზონის გახსნას. წარმატებები. თბილისის სოლიდარობისა და ინოვაციური დაფინანსების საერთაშორისო ფორუმს მასპინძლობს კონფერენცია მისასალმებელი სიტყვით პარლამენტის თავმჯდომარემ გახსნა. ღონისძიება სტუმრები სხვადასხვა ქვეყნიდან ესწრებიან. სახელმწიფო